საუკეთესო სურვილებითა და მიზნებით ეთერშია რეკორდ კლუბი საღამოშვიდობისა. ალბათ არ ჭირდებათ იმის შეხსენება, რომ ვეძებთ ყველა გამომგონებელს, რეკორდსმენს, ორელს, მათ ვისაც თითქმის შეუძლებელისთვის მიუღწევია და საერთოდ ვინც უცნაური პიროვნული შტრიხით გამოირჩევა. რეკორდ კლუბი და გინესის წიგნი მასპინძლობს ყველას, ვისაც იშვიათი შესაძლებლობა და უნარი აქვს. თუ თქვენ ყველაზე სწრაფად ავსებთ კროსვორდებს, შეიძლება რეკორდსმენიც გახდეთ. როი დინმა 3:45 წამში შეავსო კროსვორდი BBC სტუდიაში. თეიმურა შანიძე ქალაქი თბილისი დაიბადა 1950 წელს, პროფესიით ინჟინერ-მექანიკოსი, ფოტოჟურნალისტი, საქართველოს კროსვორდის და დამოუკიდებელი კავშირის პრეზიდენტი. არის რეკორდული რაოდენობის 1300 კროსვორდის, 920 კაიფვორდის, 365 შაირვორდის ავტორი. ცნობილია რეკორდული რაოდენობის ფსევდონიმით. თემო გურიელი, თემურ შავაძე, კობრა, რაზუნთენიშაძე, ესკულაპი, ამ და უამრავი სხვა ფსევდონიმით კროსვორდის სხვადასხვა სახეობები ჟურნალ-გაზეთებში იბეჭდება. მათი რიცხვი სულ 2585-ია. ისინი ერთ ადამიანს ეკუთვნის, რომელსაც ამ საქმეში 4 წლის სტაჟი აქვს. ჩვენი სტუმარი სხვა უცნაური პიროვნული შტრიხითაც გამოირჩევა. საკუთარი მაგისტრატი მუშაობს ასე. საკუთარი დიპლომატი სინამდვილეში ნარდია მგზავრობის დროს თავშესაქცევი. თბილისში აღარ დარჩა წარმოება და წესებულება მას რომ არ ემუშაოს. ავტორი როგორ ახლა ესე იგი ფაქტურად არსებობდა მხიარული კროსვორდები. ეს კროსვორდები მოდიოდა რუსეთიდანაც, კეთდებოდა კრაკადილში თუ არაცდებ. მაგრამ როცა მე მივედი, მე ამაზე აზრი არ ვიყავი საერთოდ. აკეთებდა ამას ბესტავაშვილი, ამისთან მხიარული კროსვორდები, მაგრამ სახელწოდების ავტორი როგორც ასეთი. ალბათ უნდა ჩავითვალო მე, იმიტომ რომ მე გამოვიგონე პირველად კაიფორდი დავარქვი. რამდენი კონკრეტული მაგალითები ძალიან თავს ვერ ვიკავებ ხოლმე, ესე იგი თან აი იცით არის მანერა, რომ კაცს მიხვალ და მეუნიშნებ რა შეცდომა რა დაშვებული აი თქვენს აი ჩემს კროსვორდში, რომელსაც თქვენ ააწყეთ და ესე კი არ გუდგებე. იცი რა, ვიცი რა არის, აკეთებ ამას, ესე გააკეთე რა წესიერად, რომელიც მე გაძლევ. უკვე გადავდივარ თითქმის კომპლიტურ სიტუაციაზე, გამიგეთ? საშუალოდ ერთი დღე. იმიტომ რომ კროსვორდი ახლა რო დავიწყო ერთ იმაში, თავიდან დავიწყო კროსვორდი, მე მაშინ რა გავაკეთე 15 წუთში. მაქს ახლა კროსვორდი მაგალითად წამოწებული, მაგრამ ის მე არ მივყვანია, ბრუნდ ეს არის ციფრობრივი კროსვორდი. არავის არ გაუგეთებია ჯერ ციფრობრივი კროსვორდი. ასეთი კაიფორდი ჩემი გამეორებული არ არის, როიცოდეთ. იმედია ახალი ენერგიით დასვენებულ გულზე შეძლებთ რეკორდის დამყარებას. აიღებთ აქედან ერთ-ერთს და გაუმჯობესებთ. დღესდღეობით გინესის რეკორდების წიგნს ინგლისურ ენაზე მსოფლიოს 40 ქვეყანაში გამოსცემენ და კიდევ 37 ენაზე ითარგმნება. 1984 წელს 50 მილიონი წიგნი გაიყიდა, ხოლო 1994 წლისთვის ეს რიცხვი 25 მილიონით გაიზარდა. სანთებლების ყველაზე დიდი კოლექცია ერთ-ერთ ბელგიელ მოქალაქეს აქვს. მათი რიცხვი 58259-ია. გერმანელ ანგელიკა უნერჰაუს აქვს 108500 კალმისტრის კოლექცია. 1993 წელს ლონდონის აუქციონზე რადიომიმღების ერთ-ერთი მოდელი 15997 ფუნტ სტერლინგად გაიყიდა. ახლა კი ისევ ძველი რეკორდები. ყველაზე მხცოვანი ქალბატონი ანა ელიზა უილიამსია, ის 1873 წელს დაიბადა. დიდი ბრიტანეთის უხუცესი ადამიანი ჯონ ევანსი 1877 წელს დაიბადა. 108 წლის ასაკში მან გულის ოპერაცია გაიკეთა. ყველაზე მოხუცი დედალი გორილა, რომელიც 47 წლის იყო, 1986 წელს ნიუ-იორკის ზოოლოგიურ პარკში მოკვდა. ყველაზე შხამიანმა მედუზამ 66 ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. ისინი სამედიცინო დახმარების მიუხედავად 3 წუთში გარდაიცვალნენ. სხვათა შორის თავდაცვის ერთადერთ ეფექტურ საშუალებად ქალის ყელწინდები ითვლება. ყველაზე დიდი კიტრი 22 კილოგრამს იწონის. ყველაზე ძვირფასი თეთრი ღვინო 1986 წელს ლონდონში კრისტის აუქციონზე 39600 ფუნტ სტერლინგად გაიყიდა. როგორც ყველაფერი, რეკორდიც ძველდება. უმრავლესობა გინესის წიგნის სპეციალურ ქვეთავებს ემშვიდობება და მათ სხვა საინტერესო ფაქტებით ცვლის. ამერიკელმა ჩარლზ ოსბორნმა 1922 წელს დაიწყო სლოკინი. იგი ცხოვრების ნორმალურ წესს მისდევდა. ორჯერ იქორწინა და ჰყავდა 8 შვილი, ხოლო სლოკინი 1990 წელს შეცვლიდა.
დიდ ბრიტანელმა დონაერი პიცმა 1981 წელს დაიწყო ხველება. 365 დღის მანძილზე მილიონჯერ დაახვალა და ასე გრძელდებოდა კიდევ 614 დღე. 42 წლის ქალის მუცელში 2533 უცხო სხეული აღმოაჩინეს. აქედან 947 ჰინძის თავი იყო. დანაყრებული ქალბატონი ოდნა მუცლის ტკივილს უჩიოდა. ასეთ შემთხვევებში თქვენი სურვილი უკვე არ განაპირობებს რეკორდსმენობას. ექსტრემალური შემთხვევები მედიცინაში საკმაოდ ხშირი ყოფილა, თუმცა არ გისურვებთ მსგავსი შემთხვევით მოხდეთ გინესის წიგნში. სხეულის ყველაზე მაღალი ტემპერატურით მექსიკური დაბალბეწვიანი ძაღლი გამოირჩევა, მისი სიმკურვალე 40 გრადუს აღწევს. ამერიკელი დიანა უიტი ყველაზე გრძელთმიანი ქალის სახელს ატარებს. მანდმა უკანასკნელად 15 წლის წინ შეიჭრა. ამჯერად მის სიგრძე 259 სანტიმეტრია. მისი მეუღლე ირწმუნება, რომ ეს უიშვიათესი შემთხვევაა. ყველაზე მაღალი იდენტური ტყუპები ძმები მაიკლ და ჯეიმს ლანეები არიან. მათი სიმაღლე 223.5 სანტიმეტრია. მათ გვერდით ყველაზე პატარა იდენტური ტყუპი დებიდგანან დორინი და დარლენი 99 წლისანი არიან და მათი სიმაღლე 124.4 სანტიმეტრია. გაბრიელ ესტავაომონიანე ყველაზე მაღალი ადამიანია. მოზამბიკელი გიგანტის სიმაღლე 245.7 სანტიმეტრია. წონა 189.6 კილოგრამი. ყველაზე დიდი სახლი სამხრეთ კაროლინაში მდებარეობს. ის 1890-1895 წლებში აშენდა. 250 ოთახისგან შედგება და მისი მფლობელები ჯორჯ ვაშინგტონის შთამომავლები არიან. სახლის მშენებლობა $4,100,000 დაჭდა. ყველაზე დიდი კუ წყნარ ოკეანეში ბინადრობს. მისი წონა 865 კილოგრამია. თქვენთვის უკვე კარგად ნაცნობა რეკორდსმენმა, ახალი რეკორდისთვის ისევ საკუთარი თავი და ბურთი გაიმეტა. მაშასე რეკორდ კლუბის სტუმარია ბურთის ფლობის საუკეთესო მცოდნე. გოდერძი მახარაძე, მსოფლიო რეკორდსმენი, ქალაქი ოზურგეთი, დაიბადა 1972 წელს. 1999 წლის 8 სექტემბერს ზეგვიდან თბილისში თავით ბურთის კენწრულით ჩავიდა. სტარტი ზეგვი 13 საათი და 45 წუთი, ფინიში ბორის პაიჭაძის სახელობის თბილისის დინამო სტადიონი 18 საათი და 45 წუთი. სულ გაიარა 30 კილომეტრი. გოდერძი მარტო რეკორდ კლუბის ორგზის რეკორდსმენია, გადაცემის ყველაზე პირველი სტუმარი და ყველაზე ექსცენტრული პიროვნება. გასულ შაბათს ის იუბილარი გახდა და კიდევ ერთ გზის რეკორდს ევროპის ჩემპიონატის შესარჩევი მატჩის დღეს 8 სექტემბერს თავით ბურთის კენწრულით ზეგვიდან თბილისში ჩამოვიდა. 30 კილომეტრი 5 საათსა 34 წუთსა და 20 წამში გაიარა. გამრავლგამომვლელი იმას კითხულობდა, საიდან მოდისო, მხოლოდ ერთადერთმა ადამიანმა იკითხა, სად მიდისო. აზარტში შესულმა ზეგველმა მოსწავლეებმა ვერ გაიგეს, როგორ ჩამოვიდნენ თბილისში. ნუ სამი მსოფლიო რეკორდი დაამყარე და ყველა რეკორდი მოხსნილი მაგას დამჩა აერთი. და აგი არის 12 წლიდან დაგვარებული პოლონეთში იანუშ ხომტეგის მიერ. 30 კილომეტრი 8 საათში 25 წუთში და 12 წამში გეიარა. მე დარწმუნებული ვარ ამაში, რომ აგენწრებდა. ნუ რა ვქნათ ახლა, მცხეთის გზები კი არა? იწყება საქართველოსი არაჩვეულებრივი საინტერესო სარეკორდო ასპარეზობა. გოდერძი მახარაძე 27 წლის იწყებს ბურთის კენწრულით მსოფლიო რეკორდის მოსახსნელ ასპარეზობას. 30 კილომეტრი უნდა დაძლიოს 8 საათის შიგნით. 8 საათი 10 წუთი არის მსოფლიო რეკორდი. ეს უნდა დაძლიოს 7 საათსა და რაღაც წუთებში. უნატროთ გამარჯვება. ერთმა გაუშვა. უნატროთ გამარჯვება, წარმატებები. ბაროდან გერუგლია.
ამ სარეკორდო ასპარეზობის შემდეგ ექიმებმა მეტის მეტად მშვიდობიანი რეცეპტი გამოუწერეს: წვენები, გლუკოზა და ბორჯომი. პრიზია, კოკაკოლა, სუნგა, მაიკა და სპორტულებია. მეტი არაფერი. ფერისულა, ჯერ არაფერი არ ვიცი, მიპირდებიან მასე 18500 ლარი დამპირდე შეშემონე, კაპიკი არ მოუციან. სას კიდონ პირდებიან და არ ვიცი, ნახო. ქართველი ეუნება, ქართველს მოი დახატავდა, რაღაც ნახატიოდა 20 დოლარიო. აი დამხატეოდა 2000 ლარში მაინც ქვეყანა ინგრევა და ჩემ შვილი შვილად დარჩება ჩემი ნახატიო. ხადა დაგხატე ბიჭოდა დაგხატე უგო და ასე მალი ლაფერობი ამ წუთში დაიწერ ხატავდა მე ძამა პროფესიონალურად საზრუნავ ხავს. მე ამა შეხედა აი არა ვარ ძამა მეორე მე ასე ხედა ძამა სულ არ მაინტერესებს ფული გადამიხადეოდა. აი ამას და 1 დოლარს ადრე დაშობი ძამა მეც ასე ხედა 20 დოლარია რაფერ ნამუშევარცა ინგრევა ცხოვრება გვაქვს საქართველოში. ყველაზე ახალგაზრდა მონაწილე ფეხბურთში ნორმან ვაიცაიდი ითვლება, რომელიც 1982 წელს სამხრეთ ირლანდიის გუნდში თამაშობდა და 17 წლის იყო. 1988 წელს რეითონ გრენჩ კოლცმა რეკორდული ანგარიშით 49-0 დაამთავრა მატჩი ელმან სპორტს რეზიორსთან. ჯეკ ნიკოლსონმა ფილმში ბეტმენი 50 მილიონი დოლარი ჰონორარის ნაცვლად 60 მილიონი დოლარი აიღო. დიდ ბრიტანელმა ფილიპ ბეიკერმა 1989 წელს კომბაინ მასი ფერგუსონ MF38-ის მეშვეობით 8 საათში 165.6 ტონა მარცვლეულის მოსავალი აიღო. 1946 წლიდან ჯამბასთა საერთაშორისო ორგანიზაციის ინიციატივით მსოფლიოში ყველაზე მასიური შეკრება იმართება. მოცარტ ფენომენალური მუსიკალური მახსოვრობა ჰქონდა მიზერერეს მოსმენის შემდეგ მან ზეპირად შეძლო ამ ნაწარმოების პარტიტურის ჩაწერა. ყველაზე გრძელი დივანი 7.32 მეტრია, რომელიც დიდ ბრიტანეთში ფირმა Art from Furniture-ს მიერაა დამზადებული. მასზე შესაძლებელია ერთდროულად 17 კაცი მოთავსდეს. წითელი ტყავის დივანი შვეიცარიის ერთ-ერთი კომპანიის დაკვეთით დამზადდა. კოლექციონერებს ეტიკეტები ფერებით იზიდავს. ფრანგმა ანტუან სეკომ ეტიკეტების ყველაზე დიდ კოლექციას მოუყარა თავი. ის 11000 ასეთი პატარა ქაღალდის მფლობელია. ვინც უკვე ხართ რეკორდსმენი ან აპირებს გახდეთ, აუცილებლად დაგვიკავშირდით. არ დაგავიწყდეთ რეკორდ კლუბი თქვენი გულშემატკივარია და გეთ.